თელავი რომ ერთ-ერთი გამორჩეული, სუფთა და საყვარელი ქალაქია, ეს უკვე ბევრჯერ თქმულა. თელავისთვის სხვადასხვა სამოსის შეკერვა და ახალთახალი კოლექციების წარდგენა ჩემი ჰობია და ამის მსგავს სიამოვნებას ფოტოგრაფიაში ცოტა რამ თუ მანიჭებს. რამდენიმე წელია დავიწყე სხვადასხვა კოლექციების შეგროვება ამ ქალაქის შესახებ. ხან საოცარი თელავი დავარქვი, ხან ღამის, თოვლის, წვიმის თელავის ფოტოები შევაგროვე. ვაგროვებდი და ვაგროვებ თელავის ხის კარის კოლექციებს. ყველა კოლექციაში ვცდილობ სხვადასხვა კადრები დავიჭირო და ავსახო ჩემი ქალაქი განსხვავებულად. ის მართლაც ყველა სეზონზე გამორჩეულად განსხვავებულია. მაგრამ წვიმა მას კიდევ უფრო სხვანაირს ხდის. ანარეკლებს ასფალტზე, უბეებს, შუქებსა და ჩრდილებს სულ სხვა მაგიურ სამყაროში გადაყავთ ისედაც საოცარი და ჯადოსნური ქალაქი. გადავწყვიტე ერთ ვიდეოში მომეყარა თავი ძველი თუ ახალი ფოტოებისთვის და თქვენთვის მცირე გასეირნება მომეწყო წვიმიან და ნისლიან თელავში. იმედია ისიამოვნებთ და კიდევ უფრო შეგიყვარდებათ ეს გამორჩეული, სუფთა, ყოფწია და საყვარელი ქალაქი.